Săgamăm ședobis, șesrul dat chrameti sati ugrepte drisem tavar sa informatio gamoșubas Irma Buzia șultan ertat. Dres sakartveloshi dedaenis dghe aghinishneba tarikhdan dakavshirebit Goris municipaliteti arerti ghonisdzieba moeწqo, mat shoris konkursebi kitvashi, khatvasa da kaligrafiashi, patara mosstavleebistvis ki Iakob Gogebashulis sakhmuzeumshi specialuri gaqvetili chatarda. Deda e nasit uscona, zisqivebi dartuli, dashakruli da tapruli, deda e nan kartuli. 14 aprilis sakartveloshi kartuli enis datsvis dedaenis dghe aghinishneba. Am dreptând de căpșirebit Goris municipalității, scuadăscua ghonistiebebi gaimarta. Barianshi, Iakob Gogebashvili sakh muzeumshi, sakartvelos, scuadăscua khalakidan chamosuli dacqvebiti klasis mostavleebistvis, Iakob Gogebashvilis tschovrebisa da shemokvedebis shesakheb specialuri gaqvetili chatarda. Chiar și am avut altobos raioni, sofel muhiani, sajaros colis, dați mai bine clasis mus alebi, guinda da trevandeli treba, și obi satu supra da se maxore belida, șemeți ne biti copiligo, amitom, ca dați putea excursia, a Iakob Gogebashvili sakh muzeum și a se ve conda gonistie badaga gmili, romeli ce cochava daret, pa și biarian zalian ca care bulebi, ma copilebirom, mie ca ce s-a zleblobă, ușu alo de nahat, Iakob Gogebashvili sakh muzeum, da ca ți noboden, mis opat horebi snivteps. Ce muzeum și Iakob Gogebashvili sakh muzeum și grandiozulat aghinishneba kholme. Cels veraughnishnavt pandemiidan gamomdinare gerjerobit aravart ise mozlierebulebi, tumtsa gamotsxada proekti rom dges sheezlot sakartveloshi kartnum pedagogebs rom Iakobis mier gakhsnes skolashi chaetarebinat gaqvetili. Tkuen nakhet da chatarda gamotsxada konkursi khatvashi da gamarjobos gadaetsema sigeli. Deda enis dghisadvi miçqvili kvireulis parklebshi chatarda konkursi mkhatrul kitkhvasa da kaligrafiashi, romelshits monatsileobas munitsipalitetis mashtabit artsebuli skolis mostavleebi ighebdren. Gamarjobulebi da saprizo adgilis mflobelebi samasakobriv kategoriashi gamovlindren da isini dghes simboluri sachukrebita da phuladi prizebit daajildoes. Მონაწილეობას ვიღებდი ხატრულ კითხვაში, დავიკავე მესამე ადგილი, გადავედი ფინალში, დავიკითხე ჩემი შემოქმედებიდან, ნაწარმოები წერილი მომავლიდან და ვერ ვიტყვი რომ ძალიან გამიჭირდა, ძალიან მომეწონა და ძალიან კარგი დადებითი ემოციებით დავიტვირთე. მოხარული ვარ, რომ ეს მონაწილეობა იმართება ზოგადად, იმიტომ რომ სჭირდება ეს რა მომავალთაოს. Ყველა კომპიუტერულ ცოდნაზეა გადასული და უბრალოდ საჭიროა ეს მომავალისთვის. Როგორც დაანონსებული გვქონდა, კვირეული დასრულდა შემაჯამებელი ეტაპით დღევანდელ დღეს. Გამოვავლინეთ სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაში მოსწავლეები და დავაჯილდოვეთ მცირედი ფულადი პრიზებით და სიგელებით. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, დედაენის დღე, მინდა მიულოცო ჩვენს თანამოქალაქეებს სრულიად საქართველოს ქართული ენის დღე და უსურო რომ მუდამ ყარად დაგვეცვას ჩვენი ენა, სარწმუნოება და მამული. Კიდევ ერთი ღონისძიება, რომელიც დღეს გაიმართა, ასფალტზე ხატვის კონკურსია. მასში მონაწილეობა სხვადასხვა სკოლის გუნდებმა მიიღეს. დედაენის დღისადმი მიცვლილი კვირეულის ფარგლებში გამართული ღონისძიებები გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს მიერ იყო ორგანიზებული. Ეს არის დედაენის დღე და ჩვენ ვიღებთ ამ კონკურსში მონაწილეობა. ჩვენ ნამუშევრით გამოხატავთ უკრაინის მხარდაჭერას. Ჩვენ დავხატეთ რასო და დავხატეთ საქართველოს დროშა და უკრაინის დროშა, რომელიც გამოხატავს უკრაინის საქართველოს შორის კავშირს. Ეს გამოხატავს თუ რატომ ხდება ამის ომი და ცეცხლი გამოვხატეთ, იმიტომ რომ უკრაინაში ასეთი დღევანდელი ამბების გამო. Ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ვარიანის საჯარო სკოლის და ფონისის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა. Ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და ხალისით ჩაერთვნენ ბავშვები ამ აქტივობაში და ძალიან დიდი მადლობა, ვინც ამ ორგანიზაცია გაუკეთა და დიდი მადლობა ამ ლამაზი დღისთვის. Ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია, ფანტასტიკურია ყველაფერი. Ინფორმაციისთვის, 1978 წლის 14 აპრილს საქართველოს მოსახლეობამ ინტელიგენციის წარმომადგენლებთან ერთად მასობრივი გამოსვლა მოაწყო და წინ აღუდგა საბჭოთა კავშირის გადაწყვეტილებას საქართველოში ქართული ენის როგორც სახელმწიფო ენის გაუქმების შესახებ.
Susma მოსამართლის განჩინების საფუძველზე სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდი ოდენობით თანხების მითვისების ბრალდებით გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს მთავარი ბუღალტერი დააკავა. Უწყების ინფორმაციით აღნიშნული პირი მითითებულ თანამდებობაზე მუშაობის პერიოდში სააგენტოს კუთვნილ საბიუჯეტო სახსრებს სისტემატურად რიცხავდა სხვადასხვა დანიშნულებით კომერციულ ბანკებში გახსნილ პირად საბანკო ანგარიშებზე, ხოლო შემდგომ იყენებდა ინტერნეტ ტოტალიზატორებში. Გამოძიების ინფორმაციით ამ ეტაპზე დადგენილმა თანხის ოდენობამ შეადგინა 153.985 ლარი, თუმცა საბუღალტრო და საბანკო დოკუმენტაციის შესწავლა გრძელდება. Შეგახსენებთ, რომ აუდიტის სამსახურის დასკვნით გორის მუნიციპალიტეტის მერიდან დაუდგენელია 900.000 ლარის გახარჯვის დანიშნულება. Მესამე თვე ახალფასი არ ამიღია. Დეკემბრის თვეში დასრულდა ხელშეკრულება და პრეტენზია არც გამომითქვამს. Ianuarში ჩვეულებრივ ვიმუშავე და ველოდებოდი კიდევაც შესაბამის ხელფასის შარიცხვას, მაგრამ თურმე სახელფასო ფონდში არ იყო თანხები, სულ 300 ლარზეა ლაპარაკი, 313 ლარს ვიღებ ხელზე. Და რომ ვიკითხე ქალბატონ ლეილასთან, აი გაურკვეველი პასუხები გამცა, რომ აი არ ვიცი, აი ვერ ჩაგირიცხეთ, მაგრამ რაღაცა იმედი მომცემი იყო, რომ რაღაცა იქნება, რაღაცას გავაკეთებთ. Ორი წელია, სამი წელი უფრო სწორად, ყოველთვის ჰქონდა აი რაღაცა ერთი თვიანი წყვეტა. Zogjer ortuianis, an agvisto iqo, an dekemberi iqo. Ra tanxazea saubari? Nu, tanxa ra rogorc qvelan gaigo 900 milionamdea saubari, ekhla mi ar vitsi zustat ramdeni da rogor. Auditis samsakhuridan damirekes da kitkhes khelpasze sva araferi. Da me khelpasi namdulat chameritsqa dekembris tveshi. Raton ikitkhes dekembris tve ai ver getqvit. Საერთოდ თავიდანვე ითქვა, რომ შეიძლებოდა, რომ დეკემბრის ხელფასები არ ყოფილიყო, იმიტომ რომ ის იყო ფინანსურად. Მაგრამ ერე როგორც მოხდა, ჩაგვერიცხა ხელფასი. Goris Gogonata საკალათბურთო გუნდის შესაქმნელად Goris Shota Chochishvili-ის სახელობის ცენტრალურ სასპორტო სკოლაში ჩემპიონატი გაიმართა. Ერთმანეთს სასპორტო სკოლის გუნდები დაუპირისპირდნენ და გამორჩეული სპორტსმენები შეარჩიეს. Გამარჯვებულებს გადაეცათ სიგელები და მედლები. Იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ისინი მონაწილეობას მიიღებენ მუნიციპალიტეტის გუნდის სახელით სხვადასხვა ჩემპიონატებზე. Dres gogs kalbuftis tamashi, vejibrebi chvens mozinaagmdegets guns, sul davdivar 5-6 tvea da chveni pirvel tamashi aris amtmats tav nervivlo, da imedia moviget. Es ari shida skolis pirveloba. Ari ori pedagogi sva grupebshi da me var pirvel grupebshi. Ეხა ხანაგურებს ვატარებ შიდა სკოლებს რა. Და აქედან კიდე გამოჩნდება ბავშვი, რომელია ღირსი, მოხდეს ქალაქის ნაკრები. Goris Shota Chochishvili-ის სახელობის ცენტრალურ სასპორტო სკოლაში შიდა პირველობა გაიმართა მთხელბურთში. Შეჯიბრებაში 4 გუნდი მონაწილეობდა, რომელიც სკოლის ძალიან გამოფილი ვარ ჩემი თამაშით, მაგრამ იმედი მაქვს გავაუმჯობესო. Დღეს ჩატარდა ფრენგურთის შეჯიბრი, ჩემი გუნდი გავიდა მესამე ადგილზე და იმედია შემდეგ შეჯიბრზე უფრო კარგი შედეგს დავუდგოს. რადგან გამოფილი ხო? გამოფილი ვარ, მაგრამ უფრო კარგი შედეგი შეგვეძლო რომ დაგვიდო. დღეს სტარდება ჩვენი სპორტსკოლის შიდა პირველობა სხვადასხვა სპორტის სახეობებში, ამ წუთში მიმდინარეობს ფრენგურთში შიდა პირველობა, ну სადაც გამოყვანილი ყავდა 4 გუნდი. Ძალიან ბევრი კი დადიან, მაგრამ 4 გუნდი შეიკრიფა და ახლა ფინალურ მატჩს უყურებთ თუ ხედავთ. მომზადებულები არიან ბავშვები, ძალიან ხალისობენ კიდევაც და სპორტის განვითარებისთვის უპირველესია, რომ აი ესეთი შეჯიბრები წელიწადში ერთხელ მაინც აუცილებლად უნდა ჩატარდეს.
genderuli tanastorobis, reproducțiuli, ჯანმრთელობისა და უფლებების, ეკონომიკური გაძლიერებისა და სათემო მონაწილეობის შესახებ სოფლად მცხოვრები ქალების ცნობიერების ამაღლების მიზნით თელავში გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის, გაეროს მოსახლეობის ფონდისა და ლიბერტი ბანკის ერთობლივ ინიციატივით ახმეტაში მცხოვრები ქალებისთვის შეხვედრა გაიმართა. ღონისძიებაზე მათ ასევე მიაწოდეს ინფორმაცია იმ საბანკო სერვისების შესახებ, რაც სოფლის მეურნეობაში ჩართულ ქალებს გამოადგებათ. Gairos Sursatis da Soplis Meorneobis Organizaciis, Gairos Mosakhleobis Fondis da Liberty Bankis Ertoblivi Iniciativit, Soplad Mtskhovrebi Kalebis Informirebisa da Gadzlirebistvis Sakartvelos Regionebshi Shekhvedrebi Gdzaldeba. Mori Ghonizdzebas Telavma Umaspindla. Proektis Mizani Soplad Mtskhovrebi Kalebis Tsnobierebis Amagleba, Genderuli Tanastorobis, Reproduktsiuli Jamrtelobis da Uplebebis. Ეკონომიკური გაძლიერებისა და სათემო მონაწილეობის შესახებ, ასევე იმ საბანკო სერვისების შესახებ, რაც სოფლის მეურნეობაში ჩართულ ქალებს გამოადგებათ. Შეხვედრას ახმეტის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ქალები დაესწრნენ, რომლებიც ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროგრამაში საქართველოს სოფლის მეურნეობის სექტორის მხარდაჭერა ENPART 3 არიან ჩართული. Თავარი მიზანი ამ პროექტის არის სოფლად მცხოვრები ქალების ცნობიერების ამაღლება რამოდენიმე მიმართულებით და მათი ეკონომიური გაძლიერება. Და Liberty Bank-ის ჩართულობა ზუსტად ამ კუთხით მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ ფაქტორს გაუსვამ ხაზს. Liberty Bank-ის ახალი სტრატეგია, რომელიც გულისხმობს და შინაარსობრივად არის ახალი ლიბერტი, ახალი ცხოვრებისთვის, სხვა უამრავ სიახლესთან ერთად გულისხმობს სოფლად მცხოვრები და ზოგადად ქალების მხარდაჭერას და მათ გაძლიერებას. Და ამ პროექტის ერთ-ერთი მიმართულება არის ზუსტად სოფლად მცხოვრები ქალებისთვის საბანკო პროდუქტებზე ხელმისაწვდომობა, მარტივი პროდუქტების შეთავაზება და საბოლოო ჯამში ჩვენი აზრით ეს ემსახურება რეგიონებში აგრობიზნესის განვითარებას. Ეს შეხვედრები მიმდინარეობს პერმანენტულად. Დღეს ჩვენ ხვდებით ახმეტის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს შეხვედრები, არის ძალიან ინტერაქტიული და ერთ-ერთი კიდე მთავარი დანიშნულება ალბათ ამ შეხვედრების არის ის, რომ ამ ადამიანებს ცნობიერება აუმაღლოთ, რომ ხელმისაწვდომობა საბანკო პროდუქტებზე მათთვის არის შესაძლებელი და ჩვენი ყველაზე დიდი ინფრასტრუქტურული ქსელი საშუალებით ამ ადამიანებს ექნებათ საშუალება, რომ ეს მხარდაჭერა მიიღონ ჩვენი ქსელის და ჩვენი თანამშრომლების საშუალებით და გაძლიერდნენ ეკონომიურად. ჩვენ ქვეყანას ნამდვილად ჭირდება ბევრი ძლიერი ქალი. Gairos Sursatisa და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ENPART-ის პროგრამა, რომელიც დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ, შეუერთდა Gairos მოსახლეობის ფონდის ინიციატივას, რაც გულისხმობს სოფლად მცხოვრები ქალებისთვის ინფორმაციის მიწოდება სხვადასხვა თემებზე, როგორიც ქალთა ჯანმრთელობა, გენდერული თანასწორობის საკითხები, სოფლის მეურნეობაში არსებული ბარიერები ქალი ფერმერებისთვის. Გარდა ამისა, ჩვენი ორგანიზაცია აქტიურად მუშაობს სოფლად მცხოვრებ ქალებთან, ვაწყობთ სადემონსტრაციო ნაკვეთებს ფერმერთა საველე სკოლებს, რაც გულისხმობს გაიზარდოს ქალების ცდომა ტექნიკურ ინფორმაციაზე. Დღევანდელ დღეს ჩვენ სტუმრად ყავს 30-მდე ქალი ახმეტის რაიონიდან, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული სოფლის მეურნეობის პროგრამებში, იძენენ ახალ ცოდნას, აუმჯობესებენ ასე ვთქვათ თავიანთ შედეგებს. Ანუ თავისთავად ეს ქალები უკვე არიან გარკვეულწილად ლიდერები თავიანთ თემებში და თავიანთ ასე ვთქვათ გარემოცვაში. ამიტომაც ჩვენი მიდგომა არის სწორედ ის, რომ უკვე ესეთ გამოკვეთილ ლიდერ ქალებს შევძინოთ მეტი უნარები, მეტი ცოდნა თავიანთი უფლებების, თავიანთი ჯანმრთელობის შესახებ, ასევე იმ ასე ვთქვათ ფინანსური ინსტრუმენტების შესახებ, რომელიც მათ შეიძლება გამოადგეთ თავიანთი მცირე ასე ვთქვათ ბიზნესის წარმოებაში, რათა მათ კიდევ უფრო მეტი სიძლიერე შევძინოთ და მეტად ნივცეთ მათ შესაძლებლობა, რომ თავიანთი ლიდერობა მეტად გამოავლინონ და ერთი მხრივ მაგალითები გახდნენ თავიანთ თემებში და მეორე მხრივ შეძლონ ამ მიღებული ცოდნის გავრცელება თავიანთ ირგვლივ
და შეძლონ თავიანთი თემების და თავიანთი ასე ვთქვათ ირგული მყოფი ქალების კიდე უფრო მეტად გაძლიერება. Სწორედ ეს არის ჩვენი გაეროს მოსახლეობის ფონდის და სურსათის და სოფლის მეურნეობის სააგენტოს და ლიბერტი ბანკის პარტნიორობის მიზანი, რომ ინფორმაციის მიწოდებით და განათლებით კიდე უფრო მეტად გავაძლიეროთ ეს ქალები, რომლებიც უკვე ჩართულები არიან გარკვეულ პროექტებში და უკვე ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ, ერთი ნაბიჯი წინ გადადგან თავიანთ ცხოვრებაში, იმით რომ ვთქვათ, თავიანთ სოფლის მეურნეობის პროექტები კიდე უფრო წინწაწი უნდა განავითაროთ. არ აგარევინებთ, ამ შინაარსით მოძრაობა აიია საზოგადოებრივ ინიციატივას იწყებს, განცხადება გიაგაჩა ჩილაძემ ევროპის მოედანზე ბერლინის კედლის ფრაგმენტთან გააკეთა. ადგილზე, სადაც ერთი წლის წინ მოძრაობა დაფუძნდა. გიაგაჩა ჩილაძის თქმით, ახალი ინიციატივის მიზანი ქვეყანაში მშვიდობისა და სტაბილურობისთვის ბრძოლა იქნება. ბაკურიანში შედგა შეხვედრა და ტრენინგები ჩაატარა ქართულ ოპოზიციასთან და არამარტო ოპოზიციასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებიც იყვნენ აქ წარმოდგენილები. პრინციპში ეს არის ჩემი აზრით შეთქმულება სახელმწიფოების წინააღმდეგ, იმიტომ რომ განიხილებოდა საკითხები, თუ როგორ შეიძლება მოიშორონ და გადააგდონ ხელისუფლება. ჩვენ ვიდგებით ყოველთვის სადარაჯოზე, სადარაჯოზე ჩვენი ქვეყნის სიმშვიდის, უსაფრთხოების, უშიშროების და რა თქმა უნდა თავისუფლების სადარაჯოზე. გავიარეთ ძალიან ბევრი ესეთი მსგავსი შემთხვევა და ყველაფერზე, რასაც რაც შეეხება სახელმწიფო გადატრიალებებს, ყველაფერზე უარი ვთქვით. უარი ვთქვით ამ დესტრუქციაზე, რასაც დღევანდელი ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციები აკეთებენ. არავის არ ავარევინებთ ამ ქვეყანას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრს უსმენენ ოთარ შამოგიას თქმით, სურსათის მომარაგების მხრივ ქვეყანაში შეფერხება არ არის და სამინისტროს მხრიდან აღნიშნულთან დაკავშირებით მუდმივი მონიტორინგი ხორციელდება. ფაში როცა ორ ქვეყანას შორის ომია, რომლებიც პირველადი მოხმარების პროდუქტების ერთ-ერთი ძირითადი მომწოდებლები იყვნენ, რა თქმა უნდა, არსებობს კითხვა, რომ ხო არ შეექმნება პრობლემა სურსათით მომარაგების პრობლემა. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მუდმივ მონიტორინგზე გვყავს ეს პროცესი, გვყავს ყოველდღიური ფაქტიურად კომუნიკაცია იმპორტირებთან და სრული პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, რომ ამ ეტაპზე ჩვენ არანაირი შეფერხებები არ გვაქვს. თუმცა არსებულმა ვითარებამ დაგვანახა, რომ პირველადი მოხმარების პროდუქტები თვითუზრუნველყოფის მიმართულებით უფრო მეტის გაკეთება საჭირო, ამიტომაც ჩვენ აქტიურად მუშაობთ პირველ რიგში მარცვლეული წარმოების ზრდის ხელშეწყობისთვის საჭირო ღონისძიებების შემუშავებაზე. ჩვენი მიზანია ქვეყანაში შეიქმნას რაც შეიძლება მეტი ხარისხიანი და კონკურენტუნარიანი ქართული პროდუქტი, რომლის რეალიზაციაც მოხდება როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზრებზე. სამინისტროს მიერ განხორციელებული პროექტების ფარგლებში 2021 წლის მდგომარეობით ქვეყნის მასშტაბით სოფლის მეურნეობის დარგში განხორციელებული ინვესტიციების ჯამური მოცულობა 4.5 მილიარდ ლარში ადგეს. საიდანაც სახელმწიფო თანადაფინანსება დაახლოებით 950 მილიონი ლარია. 2021 წელს ღვინის ექსპორტის მიმართულებით ისტორიული შედეგი დაფიქსირდა და საქართველოდან ექსპორტირებული იყო 107 მილიონი ბოთლი ღვინო და მთლიანობაში ღვინის, სპირტის, ბრენდის, ჭაჭის და სხვა პროდუქტების სახით ექსპორტირებული პროდუქციის ღირებულებამ 400 მილიონ დოლარს მიაღწია. საწარმო, რომელიც საქმიანობის პროცესში გარემოს დააბინძურებს, ვალდებული იქნება გარემოს დაბინძურების აღმოსაფრთხოლად გასწიოს სათანადო ღონისძიებები და გაიღოს ამისთვის საჭირო ხარჯი. კვლავ პრობლემად რჩება ნარჩენებით გამოწვეული გარემოს დაბინძურება. ეს უმთავრესად უკავშირდება მუნიციპალური ნარჩენების მართვის პრობლემებს, ისევე როგორც სპეციფიკური ნარჩენების ნაკადების მართვის პრობლემებს. დღეისათვის საქართველოში სულად არ ხდება სპეციფიკური ნარჩენების სათანადო წესით შეგროვება და გარემოს დაცვითი მოთხოვნების შესაბამისად დამუშავება. ნარჩენების სეპარირებული შეგროვების სისტემა, რისთვისაც მნიშვნელოვანი ინვესტიციები გვესაჭიროება. 10 წლის წინ ჩვენ არც ერთი ონლაინ მონიტორინგის სადგური არ ჰქონდა. დღეს უკვე 10 ასეთი სადგური მოქმედებს ქვეყნის მასშტაბით და წელს კიდევ 9 სადგური დაემატება. ჩვენ უკვე განვითარეთ 2 მეტეოროლოგიური რადარი და 2023 წლის ბოლომდე საქართველოს მასშტაბით გვექნება 300-მდე მეტეოროლოგიური სადგური, რაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ამინდის პროგნოზის ხარისხს. მოსალოდნელი სტიქიური პროცესების პროგნოზირებას და ასევე მიაწვის უფრო ზუსტ და მაღალი ხარისხის ინფორმაციას ჩვენს მოქალაქეებს.
Solidarobis miznit delegaciis gamgzavreba sakartvelos parlamentidan ukrainashi mnishnelovania. Amaze sagareo sakmeta ministrma isaobra misi tkmit es kide upro sheuqobs khels or kveqanas shoris urtiertobebis ganvitarebas. Chvens megobrebtan, chvens partnyorebtan ორ მხრივი ურთიერთობების განვითარების პროცესში ყოველთვის დიდი როლი და მნიშვნელობა აქვს საპარლამენტო განზომილებას და ჩვენ მივესალმებით ჩვენი პარლამენტის საქართველოს პარლამენტის ჩართულობას ამ პროცესში ტრადიციულად და მიმაჩნია რომ აღნიშნული გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის დამატებითი იმპულსი იქნება ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობების განვითარების და ძალიან სასიხარულოა რომ ეს ვიზიტი ხორციელდება უკრაინაში და დამატებითი შესაძლებლობებს გააჩენს ჩვენს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების კიდევ უფრო განვითარების და კიდევ უფრო გაღრმავების ნაწილში. დარწმუნებული ვარ რომ ყველა შესაძლებლობას გამოიყენებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე იმისთვის რომ ვიზიტი განხორციელდეს რაც შეიძლება მალე და ყველა მსურველი ვისაც სურს მასთან ერთად გაემგზავროს უკრაინაში ყველას ექნება შესაძლებლობა რომ მიიღოს ამ ვიზიტის განხორციელებაში მონაწილეობა. Dar ai om nișnolovani tot met april să dris cu ახალი ამბების video colajit ca nu acceptat gamușebas. Ქართულმა ოცნებამ საპარლამენტო ოპოზიციას არგუმენტები აღარ დაუტოვა და დელეგაციის შემადგენლობაში ოპოზიციონერთა რაოდენობაზე დავა დაასრულა. მართველი გუნდის გადაწყვეტილებით დელეგაციაში ყველა პოლიტიკურ ჯგუფს საკუთარი წარმომადგენელი ეყოლება პარლამენტის თავმჯდომარე ახლა სიას ელოდება. Ასეთ რომ თითო პოლიტიკური ჯგუფიდან ასე თითო წარმომადგენელი იყოს ვინაიმე მართალი ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ, უმრავლესობამ თანხმობა განაცხადა, რომ თავის მხრივ არ გაზარდოს წარმომადგენლობა. Ასე ვთქვათ, თანაბრობის პრინციპი ამ შემთხვევაში დარღვევა და ოპოზიციური უმრავლესობის დელეგაცია იქნება. Თუმცა გამომდინარე ამ ვითარებიდან ეს შეთავაზება ფიქრობ სწორი იყო. Და აქედან გამომდინარე მე თხოვნა მექნება ოპოზიციის წარმომადგენლებს მიმართ, რომ დროულად მოგვაწოდონ საკუთარი კანდიდატები ამ პოლიტიკური ჯგუფისთვის, მექნება კომუნიკაცია ყველა პოლიტიკური ამ დელეგაციისთვის, მექნება კომუნიკაცია ყველა პოლიტიკურ ჯგუფთან. Ლუშინ იყო სხვათა შორის მათი მხრიდან რაღაც საერთო ვიზიტის ჩაშლის მცდელობა, ნუ ამ ფორმით ვიზიტის განხორციელების ჩაშლის მცდელობა. Ну ჩვენი შეთავაზება იცით, რაც იყო გუშინ, ყველა პოლიტიკური ჯგუფიდან თვითონ წარმომადგენელი და ნუ ამის მერე გამჟღონდა რეალურად მათი რეალური სურვილი და იდეალურად დაალაგდა პრინციპში დელეგაცია. Რა თქმა უნდა, იდეალურია ის, როდესაც ერთი მრავალპარტიულია ეს ვიზიტი, შესაბამისად მრავალპარტიული ფორმით იქნება გამოხატული სოლიდარობა უკრაინელი ხალხის მიმართ. Და ამავე დროს ასევე ძალიან კარგია ის, რომ ნაცნობის წარმომადგენელი არ იქნება ამ ვიზიტში. აი ეს არის ძალიან ლოგიკური და ნიშანდობლივი და სიმბოლურიც. ნაცნობი მოძრაობა, რომელიც არის ომის პარტია, არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ქართულოსნებასთან ერთად, პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად ამ ვიზიტზე წარმოდგენილი. Კვოტებით, რაოდენობებით, ნომრებით, პლაკატების ფერებით ჩვენ არ ვაპირებთ ვაჭრობას ისეთ საკითხზე, როგორიც არის სამძიმრის გამოცხადება უკრაინისთვის. ეს არის ჩვენი ქვეყნის ღირსების საკითხი, ამიტომ რაიმე კამათში, ვაჭრობაში, დეტალებში, ვინ უნდა წამოვიდეს, ვინ არ უნდა წამოვიდეს, ჩვენ ნამდვილად არ ვაპირებთ შესვლას. მე იმედი მაქვს, რომ სანამ გავემგზავრებით ოპოზიცია თავის გადაწყვეტილებას ჩამოაყალიბებს ისე, რომ ეს ქვეყნისთვის და პირველ რიგში მათთვის არ გახდეს დამაზიანებელი. Მოძრაობა იყო პირველი ოპოზიციიდა საქართველოდან, რომელიც იყო ჩასული უკრაინაში. ამიტომ ვერანაირ პრობლემას ვერ ვხედავ. ცხადია, ვისაც რა გადაწყვეტილებას უნდა იმას მიიღებს, არავის კრიტიკას არ ვაპირებ. უკრაინას ჭირდება ჩვენი სახელმწიფოს გვერდში დგომა და ეს რაღაცნაირად უნდა გამოგეთოთ. ეს შიდა გარჩევები ამ უკრაინაში წასვლასთან დაკავშირებით ნამდვილად არის ძალიან უხერხული ჩვენს უკრაინელ კოლეგებთან. Მე ვფიქრობ, რომ ამ ხელა ძიმებრძოლაში, როდესაც არის ჩვენი ქვეყანა, რაღაცნაირად ძალიან
სხვა კუთხით უნდა მიდგომოდით, მათ შორის ესახება ყველას და განსაკუთრებით ესახება, მე ვფიქრობ, იმ ადამიანებს, ვინც მორალური პედესტალიდან გველაპარაკებენ. თუ ოპოზიციური დელეგაცია გადაწყვეტს ჩავიდეს უკრაინაში, ჩვენ ვიქნებით ამ დელეგაციის შემადგენელი ნაწილი, მაგრამ ამ დელეგაციის შემადგენლობაში პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად ჩვენი ფრაქციის წარმომადგენლები არ იქნება. არ უნდა წავიდეს. რატო? იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობისა და სხვა პროდასავლური ოპოზიციის მიერ დადანაშაულებულია ხელისუფლება არაერთხელ რუსეთის მოკავშირეობაში და სად არის თანმიმდევრულობა? მე ვარ თანმიმდევრულობის მომხრე. ეს ხომ სახელმწიფოს ვიზიტია და არა რომელიმე პარტი? არა, არა აქვს ამას მნიშვნელობა. სახელმწიფოს ვიზიტია თუ ეს ვიზიტია, ეს არის საერთო დელეგაცია. წუხარო არის ნაციონალური მოძრაობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. ითაცმა თუ არ ითქვეს სამძიმარზე წამოვიდნენ ჩვენთან ერთად უკრაინაში. ჩავიდეთ უჩაში და ამ ადამიანებს ვაჩვენოთ ჩვენი სოლიდარობა. აი ამ სოლიდარობას ჩვენებაზე რო თქვეს უარ, ეს შეფს არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ მე მგონი ჩვენ შიდა პოლიტიკურ დაპირისპირებაზე მეტი არის უკრაინაში არსებული ტრაგედია და უკრაინაში არსებული ვითარება. არგუმენტი რომ ვიღაცასთან ერთად არ ჩავშდები თვითფრინავში თუ მანქანაში, ეს არ არის სერიოზული. ჩვენ მივდივართ საქართველოს პარლამენტის დელეგაცია. საქართველოს პარლამენტის დელეგაცია, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარე ხელმძღვანელობს, აი ამ პარლამენტში წარმოდგენილი პოლიტიკური ძალებთანაა ეს შეთავაზება. ამიტომ პარლამენტის წარმომადგენლობა მიდის. მე ლაპარაკობ ლელოს სახელით და მე მგონია რომ ამ ვითარებაში ყველაზე სწორი და ადეკვატურია, რაც შეიძლება სრულად იყოს წარმოდგენილი საქართველოს მოსახლეობა, ქართველი ხალხი უკრაინელებთან სოლიდარობის და აი ამ სამძიმრის ვიზიტის დროს. მე რესპუბლიკური პარტიის სახელით შემიძლია ვთქვა, რომ მივიღებ მონაწილეობას ამ დელეგაციაში. ეხლა ჩვენ ყველამ უნდა მივიღოთ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე გადაწყვეტილება და არა პარტიული. საჭიროა, რომ საპარლამენტო დელეგაცია იყოს ფართო წარმომადგენლობითი. ეს არის საქართველოს პარლამენტი და არა რომელიმე პარტიის პარლამენტი. საპარლამენტო დელეგაცია არის პარლამენტის წევრებისგან შემდგარი დელეგაცია, არა რომელიმე პარტიის დელეგაცია. ნაციონალურმა მოძრაობამ პოზიცია ისევ შეცვალა უკრაინაში ვიზიტს თავად ითხოვდნენ, ახლა კი ამბობენ, რომ პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად არ წავლენ, განაცხადა ირაკლი კობახიძემ. ერთობის გამოხატვა უნდა იყოს გულწრფელი და მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად ჭირდებოდა ჩვენ უკრაინელ მეგობრებს მხარდაჭერა ბუჩას ტრაგედიის შემდგომ, როდესაც ყველა ევროპული სახელმწიფო საპარლამენტო დელეგაცია და პარლამენტის თავმჯდომარე ჩავიდა და თავისი გულწრფელი პროტესტი გამოხატა და მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ ოფიციალურად გარჩევა მოუწყო უკრაინო მხარეს და თავპატეჟი გამოიდეს და მოლაპარაკებების წარმება მოუწია უკრაინო მხარეს იმისათვის, რომ პარლამენტის თავმჯდომარე დაეყოლიებინა და გამგზავრებულიყო უკრაინაში, ამის მერე ჩვენ არ ვთვლით მიზანშეწონილად, რომ ასე დელეგაციაში მივიღოთ მონაწილეობა. კონზო ინტერესი არის ის, რომ საქართველო უნდა გახდეს მეორე ფრონტი და ამასთან წინააღმდეგობაშია მათი წამოსვლა დელეგაციასთან ერთად. მათ უნდა გააგრძელონ ის რიტორიკა და ქმედებები, რომლის მიზანია საქართველოს ჩართვა სამხედრო კონფლიქტში. აქედან გამომდინარე, მათ ინტერესებში აღარ შედიოდა ამ ვიზიტის ფარგლებში უკრაინაში წასვლა. მათ გარეშე წავალს არ არის ეგ ახლა დიდი დანაკლისი პირადად ჩემთვის, მაგრამ კარგი იქნებოდა, რომ ისინი ყოფილიყვნენ, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ოპოზიციური ძალაა და დელეგაციაში უნდა იყვნენ წარმოდგენილი, როცა ყველა მიდის ამ შემთხვევაში. თუმცა მათ მიიღეს გადაწყვეტილება, რაც მიიღეს და ალბათ თვითონ ახსნიან რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. არგუმენტი რომ ოცნებასთან ერთად არ წავალთ, არ ჩავშდები თვითმფრინავში თუ სამარშრუტო ტაქსში, ეს არ არის სერიოზული. მაშინ პარლამენტში არ უნდა ისინი ამ ლოგიკით და არსად არ უნდა იყვნენ, სადაც რაღაც საერთო შეკრება იმართება. ასე რომ უკრაინის თემა ბევრი მნიშვნელოვანია, ვიდრე ჩვენი შიდა რაღაც დაპირისპირება. მივახწიეთ იმას, რომ საქართველოს პარლამენტი დელეგაციით ეწვევა უკრაინას საქართველოს პარლამენტის სპიკერის ხელმძღვანელობით და ეს დელეგაცია იქნება ფართო წარმომადგენლობით, სადაც წარმოდგენილი იქნება ყველა საპარლამენტო პარტიის წარმომადგენელი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ვიზიტი და კიდევ ერთხელ ჩვენ სრულად ვერ გამოვასწორებთ იმ ზიანს, რომელიც მიადგა ჩვენი ქვეყნის იმიჯს სამხრეთის მანძილზე, მაგრამ ნაწილობრივ მაინც შევძლებთ, რომ თელს ცივილიზებულ მსოფლიოს ვაჩვენოთ, რომ ამ საკითხში მაინც ქვეყანაში ხელისუფლებას და ოპოზიციას შეუძლია ერთ სივრცეში მოილაპარაკოს და საერთო დელეგაცია დაორგანიზოს.
Martuali gundis განცხადებით აქვს დაზუსტებული ინფორმაცია, რომ პიტერ აკერმანთან ოპოზიციის არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილისა და მედიის წარმომადგენლები რევოლუციურ გეგმაზე მსჯელობდნენ. შეხვედრა ბაკურიანში იყო სასოწარკვეთილი ოპოზიციონერი პოლიტიკოსების შეხვედრა, ვერანაირ გადატრიალებას, ვერანაირ რევოლუციას ვერავინ ვერ დაგეგმავს მარტივი მიზეზის გამო. ქართულმა ხალხმა, ჩვენმა საზოგადოებამ თავისი არჩევანი გამოხატა დემოკრატიულ არჩევნებში. ახლა დრო არის პარლამენტში მუშაობის, კეთილი ინებოს ყველა პარტიამ, ვინ რამდენი ხმაც მიიღო და მანდატის მიიღო, განახორციელოს ეს საქმე აი აქ ამ დარბაზში. სათაური თავად ღონისძიების იყო, როგორ დავასრულოთ გერანია, შესაბამისად ნათელია რას ეხებოდა ეს შეკრება, ანუ ხელისუფლების გადატრიალება, რაც ვერ მოხერთა მაგალითად სააკაშვილის ჩამოსვლის შემდეგ, მოგვიანებით რაც შემდეგ, ახლა მსჯელობენ ისინი ამაზე და ეს იყო ამ ღონისძიების შინაარსი. და კიდევ გაემერებ, რატომ იყვნენ პოლიტიკური პარტიები, ეგრეთ წოდებული NGO-ები და ეგრეთ წოდებული ტელევიზიები ერთად წარმოდგენილი ამ ღონისძიებაზე, ესეც არის ძალიან საინტერესო. ამ კითხვას ბუნებრივია უნდა გაეცეს პასუხი. საჭიროთ იმ აბსურდული პროპაგანდის ფონზე საერთოდ რაიმე დეტალების საუბარს. ჯობია, რომ ივანიშვილის რეჟიმის პროპაგანდამ ჩათვალოს, რომ დიდი საფრთხე ემუქრება მას. ყველა, ვინც მშვიდობიანი პროტესტის შესახებ საუბარს აღიქვავს საფრთხე, თვითონ ახდენს საკუთარ თავის პოზიციონირებას, როგორც ავტორიტარული რეჟიმის. რატო შეიძლება გეშინოდეს მშვიდობიანი პროტესტის, თუ ავტორიტარული რეჟიმი არ ახარ? ესეთი ბრალდებები ახალი არ არის ნამდვილად, ამიტომ რა თქმა უნდა, ეხლა გუცხრათ, რომ კითხა ცოტა ირონიული და სასაცილოა, როდესაც ჩვენ სასტუმროში რაღაც სემინარზე, ღიად მოწყობილ სემინარზე საუბრობთ რაღაც თითქოს გადატრიალების გეგმაზე. ამიტომ ეს არასერიოზულია. მეორე, მე გეთანხმებით იმას, რომ პასუხისგებლობა გმართებს ყველას, რა თქმა უნდა, და განსაკუთრებული პასუხისგებლობა ეს არის ხელისუფლებაზე დაკისრებული პასუხისგებლობა, რაც გულისხმობს იმას, რომ ეხლა ეს მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენ უნდა გადავლახოთ ისე, რომ ხელისუფლებამ შეავსოს, ასე ვთქვათ, განახორციელოს თავისუფლება მოვალეობა, შეავსოს კითხვარი, ეს იყოს გამჭვირვალე. საგარეო საქმეთა მინისტრი ჩეხეთშია ილია დარჩიაშვილი ევროპულ საქმეთა მინისტრს შეხვდა. საუბრის მთავარი თემა ევროკავშირში ჩეხეთის თავმჯდომარეობა, საქართველოს მიერ წევრობის განაცხადი და კითხვის შევსება ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესში. ჩეხეთის მხარდაჭერა იყო ვიზიტის ფარგლებში, მინისტრი პარლამენტის თავმჯდომარესაც შეხვდება. ქართული ენის დღესთან დაკავშირებით ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ სტუდენტებს სახელმწიფო მინისტრი თეა ახლედიანი შეხვდა. მინისტრმა ახალგაზრდებს სიტყვით მიმართა და ქართული ენის დღე მიულოცა. თეა ახლედიანმა 15 აპრილის მნიშვნელობაზე ისაუბრა და 1978 წლის ისტორიული მოვლენები გაიხსენა. ქართული ენის დედაენის დღე ჩვენ დღეს აღნიშნეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ილიას უნივერსიტეტის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ სტუდენტებთან ერთად იმ ახალგაზრდებთან შეხვედრით, რომლებიც სახელმწიფო მხარდაჭერით ქართული ენის შესწავლის პარალელურად ეუფლებიან პროფესიას. ეს არის სწორედ, ვიტყოდი, ჩვენი ძირითადი და უმთავრესი ეგზამენი, ჩვენი არაქართულენოვანი საზოგადოების წევრების მიმართ, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია სახელმწიფო ენის ცოდნის დონის ამაღლება მათი შესაძლებლობების რეალიზაციისთვის. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულმა სააგენტომ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდი ოდენობით თანხების მიფისების ფაქტზე გორის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს მთავარი ბუღალტერი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ დაკავებული სააგენტო სპუთნილ საბიუჯეტო სახსრებს სისტემატურად სხვადასხვა დანიშნულებით რიცხავდა ორ ბანკში გახსნილ პირად საბანკო ანგარიშზე, ხოლო შემდგომ იყენებდა ინტერნეტ ტოტალიზატორებში. ამ ეტაპზე დადგენილმა თანხის ოდენობამ 143.985 ლარი შეადგინა, თუმცა მიმდინარეობს საბუღალტრო და საბანკო დოკუმენტაციის შესწავლა და შესაძლოა მითვისებული თანხის ოდენობა გაიზარდოს. ალბათ არ ამიღია. დეკემბრის თვეში დასრულდა ხელშეკრულება და პრეტენზია არც გამომითქვამს. იანვარში ჩვეულებრივ ვიმუშავე და ველოდებოდი კიდევ რაც შესაბამის ხელფასის შარიცხვას, მაგრამ თურმე სახელფასო ფონდში არ იყო თანხები, სულ 300 ლარზეა ლაპარაკი, 313 ლარს ვიღებ ხელზე. და რომ ვიკითხე ქალბატონ ლეილასთან, აი გაურკვეველი პასუხები გამცა, რომ აი არ ვიცი, აი ვერ ჩაგირიცხეთ, მაგრამ რაღაცა იმედი მომცემიც იყო, რომ რაღაცა იქნება, რაღაცას გავაკეთებთ. 2 წელია, 3 წელი უფრო სწორად, ყოველთვის ჰქონდა აი რაღაცა ერთი თვიანი წყვეტა. ზოგჯერ ორთვიანი, ან აგვისტო იყო, ან დეკემბერი იყო. რა თანხაზეა საუბარი? თანხა, როგორც ყველამ გაიგო, 900,000-მდეა საუბარი. ხო, მე არ ვიცი ზუსტად რამდენი და როგორ. აუდიტის სამსახურიდან დამირეკეს და
კითხეს ხელფასზე, სხვა არაფერი. Და მე ხელფასი ნამდვილად ჩამერიცხა დეკემბრის თვეში. რატომ იკითხეს დეკემბრის თვე, აი ვერ გეტყვით. Საერთოდ თავიდანვე ითქვა, რომ შეიძლებოდა, რომ დეკემბრის ხელფასები არ ყოფილიყო, იმიტომ რომ ის იყო ფინანსურად. Მაგრამ მე როგორც მოხდა, ჩაგვერიცხა ხელფასი. Ვიცი, რაი გამოხდა, თუ ვერ ხვდები, იმიტომ რომ ისიც არის ეს გადარიცხვები, მე არ ხდება რა, კაცი სხვადასხვა დისტანციებზე ის უნდა მოხდეს გადარიცხვა და და ვიცი ხო, მე გონია რომ ჯობია დავენოთ გამოძიებას და გამოძიებამ დათოს ეს დოკუმენტაცია უკეთესი იქნება. საგამოძიებო უწყებამ თუ გამოგკითხათ ამ საქმესთან დაკავშირებით? არა, მე რატო უნდა გამოვეკითხე საგამოძიებო უწყება? სამს გამოვეკითხე, რატო უძახია? მე შეფიქრე. თქვენი ხელმძღვანელობის დროს იყო, ანუ ჩემი ხელმძღვანელობის ხო ისე იყო, მე ვიყავი მერი, მაგრამ ეს იყო ცალკე IP ჩვენ დაქვემდებარებაში, რომელსაც ყავდა დამოუკიდებელი ხელმძღვანელები, ყავდა მოადგილეები. თქვენ გამოიკითხეთ თუ არა და იცოდით თუ არა ამ საიჭო ტრანზაქციების? არა, ნამდვილად არა. არა. კომენტარს ვერ გავაკეთებ, გამოძიება მიდის და შესაბამისად თქვენთან ერთად ჩვენშიაც გახდება ცნობილი ყველაფერი. ნამდვილად არაფერი არ ვიცოდი. თუ არა რა წკრიალაშვილი თქვენთანაც მუშაობდა? მაგას ვადასტურებ, მაგი ადამიანი არა. თემეთა აპრილს დატოვა საკუთარი განცხადებები. უნებრივია ამ ფაქტის გაცნობის შემდეგ გახდა გაჩნდა ეჭვი და მიმდინარეობს ახლა კვლევა. ჯერჯერობით არაფერის ინფორმაციაც არ მაქვს და არც ვერც გეტყოდით რომ კონდეს კიდევაც, იმიტომ რომ სანამ არ გაირკვევა ყოველონდე ყველაფერი, ვერაფერს ვერ ვიტყვი. შავზღვაში დაზიანებული რუსული სამხედრო კრაისერი მოსკოვე ერთი წლით ბრძოლის უნარო იქნება. ამის შესახებ უკრაინული მედია ოდესის რეგიონული სამხედრო ადმინისტრაციის ოპერატიული შტაბის პრესმდივან სერგეი ბრატჩუკზე დაყრდნობით წერს. მისი განმარტებით არსებული მონაცემებით მოწინააღმდეგის ხომალდის დაზიანების მიზეზი ხომალდ საწინააღმდეგო რაკეტა ჰარპუნი გახდა. იმ შემთხვევაში კი თუ კრეისერზე ხანძრის ჩაქრობა მოხდა უახლოესი წელი, ის ბრძოლის უნარიანი ვერ იქნება, განაცხადა ბრატჩუკმა. უკრაინაში ვიზიტით მყოფმა პოლონეთის, ლიეტუვის, ლატვიისა და ესტონეთის პრეზიდენტებმა რუსეთის უკრაინაში შეჭრა დაგმეს და ევროპას მოუწოდეს გაზარდონ უკრაინის სამხედრო დახმარება. ეს არ არის ომი, ეს ტერორიზმია. თუ ვინმე გზავნის ავიაგამანადგურებლებს, სამხედროებს, რათა დაბომბონ საცხოვრებელი სახლები და დახოცონ მშვიდობიანი მოქალაქეები, ეს ომი არაა, ეს სისასტიკე, ბანდიტობა და ტერორიზმია. ეს რუსეთის ფედერაციის მეორე სახეა, ასეთებისთვის ცივილიზებულ სამყაროში ადგილი არ არის, განაცხადა ერთობლივ პრესკონფერენციაზე. კონფერენციაზე პოლონეთის პრეზიდენტმა ანჯეი დუდამ. ოთხი ქვეყნის პრეზიდენტებმა კიევის გარეუბანში არსებული დასახლება ბოროდიანკა მოინახულეს და ჩადენილი სისასტიკისთვის რუსეთის პასუხისგების აუცილებლობას გაუსვეს ხაზი. ეს არ არის ომი, ეს ტერორიზმია. თუ ვინმე გზავნის ავიაგამანადგურებელს, სამხედროებს, რათა დაბომბონ საცხოვრებელი სახლები და დახოცონ მშვიდობიანი მოქალაქეები, ეს ომი არა, ეს სისასტიკე, ბანდიტობა და ტერორიზმია. ეს რუსეთის ფედერაციის მეორე სახეა. ასეთებისთვის ცივილიზებულ სამყაროში ადგილი არ არის. რუსეთის მიზანი უკრაინელი ერის განადგურება. პრეზიდენტმა პუტინმა უნდა დაასრულოს ეს ომი. წინააღმდეგ შემთხვევაში ევროპაში მშვიდობა არ იქნება. რუსეთის ჯარმა აღმოსავლეთით უნდა დაიხიოს, ისე როგორც კიევიდან დაიხიეს. ჯერა რომ ადრე თუ გვიან უკრაინა ნატოში იქნება და ისარგებლებს ამ უძლიერესი ორგანიზაციის შესაძლებლობებით. ეს არის ჩემი ქვეყნის პოზიცია. უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი ევროპის ქვეყნებს მოუწოდებს უარი თქვან რუსულ ენერგორესურსებზე და ამით შეწყვიტონ რუსეთის ომის მანქანის დაფინანსება. ამის შესახებ ზელენსკიმ ვიდეო მიმართვისას განაცხადა. ვოლოდიმირ ზელენსკი მისაუბრა სანქციების გაძლიერებაზე და რუსულ ნავთობსა და გაზზე ემბარგოს დაწესების აუცილებლობაზე. პირველ რიგში აუცილებელია ნავთობის ემბარგო და ევროპის მკაფიო მზაობა უარი თქვან ყველა რუსულ ენერგომატარებელზე. ევროკავშირმა უნდა შეწყვიტოს რუსული სამხედრო ომის მანქანის დაფინანსება. პრეზიდენტ ბაიდენთან განვიხილეთ უკრაინის თავდაცვითი მხარდაჭერის ახალი პაკეტი. შევთანხმდით $800 მილიონი იარაღზე, საბრძოლო მასალებსა და სხვა დახმარებაზე, საარტილერიო სისტემებზე, ჯავშან ტრანსპორტზე, ვერტფრენებზე. გულწრფელად მადლობელი ვარ ამ მხარდაჭერის.
America și Ertebul State de Ucraina s-a dat pe de 8 milioane de dolari scrierebule pe șeie, iar Rebus Mia Tudis CNN este nobit, am și să hep America și Ertebul State de Prezident Joe Biden, ma Ucrainis Prezident Volodymyr Zelensky, sa telefonul sau brisa sa snoba, agnișnul de Ahmara bis pacheti sa artilerie, sisteme pe ciurop se da, ceaușan tehnica sa se vevert în prenep șeie, ce o srați, am usaulit Ucraina, zerusetis, mu salut ne liparto maștabiani, iar și stuis, ținam de gobis ca să ceva tic neva sa cere. Robert CNN îți ersam, da, ma te biti 8 milioane și am de xa ერთო ჯამში ამერიკის შეერთებულ შტატების მიერ უკრაინისთვის დასახმარებლად გამოყოფილი ტანკის ოდენობამ 2.4 მილიარდი დოლარს მიაღწია. ჯო ბაიდენმა ასევე მოუწოდა სხვა ქვეყნებს გაზარდონ უკრაინის დახმარება. ამაღჭურვილობიდან ზოგიერთი გააძლიერებს შესაძლებლობებს, რომელიც უკვე მივაწოდეთ უკრაინას. ზოგი ახალია, რაც ჯერ არ მიგუწოდებია. ყველა მათგანი უკრაინის დასახმარებლადაა განკუთვნილი. ბრძოლაში, რომელიც ახლა იმყოფებიან და რომელიც მომდევნო დღეებსა და კვირებში ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში ელით. არაპროვოცირებული შეჭრის შემდეგ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უკრაინას 2.6 მილიარდი დოლარის დახმარება გაუწია. Rusetii Americii și Ertebul Statepsa de NATO s-a transportat să șoare lebe psromaltă cu Ucraina și Iarăghi Gada, cu canonier Samhedro Samiznet Ganihilov, Samișet Sahep, Rusetii Sagareo Sakmeta, ministrul Muadgile Sergei Riabikov, Marusul Mediestan Ganatskada, Vaptile Trom, Americii și Ertebul Statepis NATO s-a transportat și Iarăghi Trom lebe cu Ucraina și teritoriul Sgenmie Martebien, Cuesmier Ganihile Barogurts, canonierii Samhedro Samiznet, diplomatist Mitm Katsrad, Agikoteba, da s-au litis nebismierim, Steloba și Anilusta, Nișnoluani Zianimia, რუსეთის შეიარაღებულ ძალებს ან მის მოკავშირეებს სეპარატისტულ რეგიონში. Რუსეთმა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის 388 წევრს საპასუხო სანქციები დაუწესა და პერსონა ნონ გრანტად გამოაცხადა. საგარეო საქმეთა სამინისტროს განმარტებით ეს ნაბიჯი სარკისებური ზომა გასულ თვეს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ რუსეთის საკანონმდებლო ორგანოს წევრებისთვის დაწესებული სანქციების გამო ანალოგიური ზომები მიიღო რუსეთმა კანადელი სენატორების მიმართაც რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ კანადის 105 სენატორიდან ეგრეთ წოდებულ შავ სიაში 87 სენატორი შეიყვანა. აღსანიშნავია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტმა რუსეთის დუმის 328 დეპუტატის შავ სიაში უკრაინაში შეჭრის გამო შეიყვანა. Საქართველოს გაეროს არასამთავრობო ორგანიზაციათა კომიტეტის წევრად აირჩიეს. აღმოსავლეთ ევროპისთვის გამოყოფილი ორი ადგილისთვის საქართველოს გარდა რუსეთი და სომხეთი იბრძოდნენ. გაეროს ეკონომიკურ და სოციალურ საბჭოში გამართული კენჭისყრის შედეგად საქართველომ 44, ხოლო სომხეთმა 47 ხმა მიიღო და მომდევნო 4 წლის ვადით კომიტეტის წევრები გახდნენ. ამასთან კომიტეტის არსებობის 26 წლის განმავლობაში მის წევრად პირველად არ იყო არჩეული რუსეთი, რომელმაც მინიმალური 28 ხმის ნაცვლად მხოლოდ 15 ის მიიღება შეძლო კომიტეტის წევრის სტატუსი საქართველოსა და სომხეთისთვის 2023 წლის 1 იანვრიდან გახდება აქტიური. სომხეთმა 47, საქართველომ 44, რუსეთის ფედერაციამ 15 ინდივიდუალური ხმა მიიღო. აუცილებელი მინიმუმის მოპოვების შედეგად სომხეთი და საქართველო არასამთავრობო ორგანიზაციათა კომიტეტის წევრებად იქნა არჩეული მომდევნო 4 წლის ვადით, 2023 წლის 1 იანვრიდან დაწყებული. ასეთი გახლდათ დღის მთავარი თემები დიას ეთერში. მე ხვალამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის.